აი ხა ცოტა ღიმილზე მე და წავიმუშავოთ გოგოხელი აი ფარის პირზე ანუ მარტო პირით ნიმუშავოთ გთხოვთ ყრიმალები აციეთ წარმები ზევით თვალებიდან სხივი უნდა გამოდიოდეს ანუ ვიღიმებით მარტო პირით არა თლიანი სახით თლიანი სახით როგორ მეცადეთ რომ ეს გამომეწყელება ეს თლიანი ეს სხივი წამოვიდეს თქვენი სახიდან ეხლა ნელ-ნელა უკვე ჩამოუშვათ ხელი და მთელი სახის დავთავოთ ესეთ გაბადრული მთელი ცეკვის მანილზე უნდა იქონდეთ შენარჩუნებული ესეთი სახე ანუ რამე თუ ღიმილი ერთ-ერთი უმთავრესი არის ცეკვის დროს Ты где-то там, ты кати, где ты сами? Кати, где там он идёт? Да маткаме гасули сын там. მე მარტო რო არ გავიდე გამაგდებენ. თუ არც ერთი არ გავალ, რა სიზამე, კონკურს ხარ ჩაშლიან. მე არ გამოვალ, ვოლუციას ჯერ არ ნახო, ჯერ არ გაგკნოს. ბაშ, ბაშ ამახსენ. დებილი ხარ რა მაგარ. არა, უბრალოდ კარგად ვარ მეთქი და მაგრად მიკურს. ბაცა, შენი ქცევა ზვარს გადადის უკვე. მომის მინახება. ჯერ ვერ კვირა მოხდა და მერე გამოტრაგე რა. ესე რა ფიღალბარ. აი ცა, აი ცა. მოდიო. ვარ გიდა საერთოდ ამ კონკურსიდან. შენ წაკლა შენ წაკლა რომელი ჟურნალისტი არის არ ვიცი მინიატი არაფერი არ მოხდა რა მეთქი გურაკი ხარ არაფერი არ მოხდა რა არაფერი არ მოხდა რა ელენე ერის ღირსება ერის რწმენა ერის იმედი ჩვენ ვართ ცოლები ჩვენ ვართ ქალები ჩვენ ვართ დედები. ჩვენ ვართ დედები.